რაღა დამიტოვეთო, ხო? არ მიტოვებთ არაფერ, მაინც მონახავ რაღაც. მიდი. თბილისში ხდება რა. იდის ტიპი ექიმთან. და აღვაწერია კარებზე არის, რა ქვია, ტრავმატოლოგი, დერმატოლოგი, ყელყური, ხო? პროქტოლოგი, ხო? და შედის ახლა ექიმთან და ეკითხება, ექიმო, ყელყურისო ექიმი რო არისო? იმერა თუ არ არის. ჭო რაშვაშო ყელყურიო ერთმანეთთან დაკავშირებული ახლოაო და წვირიც ხო ყველაფერი და სათვალი და სატრა. ნუ იწიწნე ტრაქსი ბანალი და თუ არ წამოგივა თვალი დაცი. აიდე. кайსა ქვეზე ვიცულა იგე. მე საქვი არ ქონა დილიდან მაგასა.